გავათენე ღამე, გადავავლე თემებს, თვალი აღარ გავაგრძელე წერა, მერე დავდე კალმის წარე, მაგრამ მუზა არ მასვენებს, უზიარე სატივარი და წერეო მომაფხიზლა, მეც დავიწყე უძინარე. ვარჩევ თემას, რაზე დავწერო და როგორ მუზა მეუბნება, ძმები დაგრჩებაო, საბოლოოდ ისწალაა ზუსტად, რის გამოც ჩვენ ვცხოვრობ, ჩვენი ძმაკაცების აზრები ემთხვევა თავი ბოლოს. მე კი ღამეები ვტეხე და მეწერა რამე ძმებზე უტიფარინა ბოზრები კიდე და მეხვია ყლეზე, როჟას გონია რომ ვწერო, ვღადაობდით ყველა შენზე, საუბარი აღარც მინდა ბიჭო მე დანარჩენებზე. შენი სტილი მოვტყან, ვერასდროს ვერ იქნები ოლდირაო, რას ბაზრობდი, რაზე რას ამბობდი, რჩევას იძლეოდი, ვიცი პირფერობდი, სწროლა არ მინდოდა შენი თვე გაგორდი. ვერ გავიგე მე ამ ხალხის რაზე ბლატაობენ, რა სჭირთ ფულის გამო ძმა ძმას დაჭრის, საუბარი აქ აღარ ჭრის. ფულით ყველაფერს ვერ გაჭრი, როცა მოვა შენი დროება და ვიცი ერთგული ხალხი ცოტა თუ მოგეპოვება. გაშავდი სახეზე გაგედო ბაგეზე მოვედი და ვრეკე არ იღებ და გეშე და ჟეხო გათიშე მიგზავნი არიფებს უსმენ ხმას არ იღებს ან ვეღარ გავიგე ნუ გამეწელები ნუ და მეგეშები თორე მოგეტყნება ზედას და ვერსები ჩვენია სცენა და ჩვენია წესებით შენი ლაპარაკით ბიჭო ისედრები. გავდივარ ბითიდან ნაწერი აქ რჩება ყველანი ერთნი ხართ არ მინდა გარჩევა სირიკო თუ არის სირიკო დარჩება დანარჩენს ნიგერა მოყვება რაც ხდება. ნიგერა связь. არა ბუმ, არა ბუმ, კახეთიდან ბუმ ბუმ. ფარჩი თემაშია შემოსული ლირიკა ფულ, არა სულ, არა სრულ, თემაშია გიზა ატვეჩაი, სისრულეში მონსტრი ბიტზე გხედავ გასუსულს. ხო და გისმენთ, ვერ ვიგებ ჩვენ ამბავს მართალ, სამის მერე გიზა იწყებს თქვენი დედის კაკანს, თქვენი ფაიზა ღილანდავს წარსული ხო რას გავს, იარაღი რო დავადო დედიკოს გამატან. რაღაც ცინიკური ბაზარიც კი კი მომესმა ჩემზე გაიღადავ ეს აქ დასახულ მიზნებზე ერთი კაი რჩევა კი მაქვს ირადამია ნებზე ვისაც ჩემი არ გჯეროდათ ბიჭო დე მეხიეთ ფეხზე. აქ ჩემი სტილი უფრო მაღალი და ნაღდია რაც შიგნიდან მაძლიერებს ეს მაკაცობის ბრალია და ვისაც ჩემი ჯერა დღემდე კი გეხუტეთ გულში ძმებო ვისაც არა შემდეგს მოусმინეთ თქვე თქვენი ბინძურია ვიცი დანაღმული არის გული თქვენთვის მთავარია შური მერე კიდე ბიჭო ფულ. ასე ვატრიალებ ბოზები მე სულ ბითებს აჭარულად გეტყვი დაფიქრდი შენ ხებერს. მე რო გამოვივლი გედიწიე ბიჭო გვერდზე იმფერი ხალხი მყავს მე ოცნებობენ ამ ფერ ძმებზე. ჩემი ძმები ჩემი ოჯახი და ქალაქი ქობულეთლებია ვიცი არ უნდა ლაპარაკი. თქვენ ხმას ვერ გებულობ ვერ გიშველის მეგაფონი. ალბათ იმიტომ რომ არაფერი არის მან სწორი. თქვენ სულ იმას დაწერთ რაც გქონიათ განაგონი. მე სულ ფაიზაღი ფეხზე ყველა არასწორი. ეს აზრიანი რიტორიკა არის პროსტა მცნება რომელიც უკვე გავიარე ქვია შესრულება. თუ აზრიანი კაცი მაშინ აზრი შესრულდება. ხმის ამოუღებლად შენი მომავალი წყდება გავიწყდება. ყველა შენი წარმოქმნილი სევდა და ისე იჩაგრები არც გინდა შეფასებას. მაგალითად მე ავწერე ეს ყველა რო გაარჩიო საიდან იწყებს დარი წერა. ზუსტად იმაზე ვწერ რასაც თქვენ ახლა დისავთ კი არ მივბაძე მე დავაფასე ნაკვალევი. მაინტერესებს მაქედან ბიჭო ვინ რას იზამთ როცა გვერდში მყავს მე არნახული ძმაკაცები.